შეხედეთ ახლა ამ მინდორს რამხელა მინდორია. აი კოლუმბმა რომ 1492 წელს ამერიკა აღმოაჩინა და სიმინდი რო შემოიტანა კაცობრიობამ ამერიკიდან. აი იმ პერიოდის მერე საუკუნეების წინ ესე იგი რო დაიწყო გურული გლეხი აქ თესავდა სიმინდს. შეხედეთ რამხელა მინდორია. ეს არის ჩოხატაურის რაიონის სოფელი ქვენობანი. ახლა იქით მეორე მინდორია, იმასაც გაჩვენებთ. ის უფრო დიდია ამაზე. ცოტა დავაპაუზო. ეს პატარა მდინარეა, არ ვაქვია, მეორე მხარეს კიდია ასეთი ფართობი. აი ეს უფრო დიდი ფართობია. და აი ეს ფართობის და ეს შარშან აღარ დაითესა პირველად. მთელი ეს საუკუნოვანი ასე ტრადიციაო რო დავარქვა თუ რა ვიცი, საჭიროება შარშან შეწყდა. აი ბოლოში თუ დაგვიდებით იქ თესია ახლა იქ შეღობილია. აი ეს ორი უზარმაზარი მინდორი ახლა დაუთესავია. და ასეთი კიდე ქვემოთ ბევრია. მაგრამ ეს ახლა მაგალითისთვის საჩვენებლად ეგ საკმარისია. მე ვთესავდი აქ, ოღონდ აქ მიწა არ მაქვს. ზიარად ვთესავდი აი ზუსტად აი ამ ადგილას რა. მესამეც ვაძლევდი და მოკლედ მე ვთესავდი და შარშან აღარ დაითესა პირველად. ანუ შეწყდა ეს რამდენი საუკუნის ახლა მართლა ღადაობას რო შევეშვათ და კოლუმბის რაღაცებს, მთელი კომუნისტების პერიოდი და კომუნისტებამდე ხო ითესებოდა კაცო. და შეწყდა შარშან. და ეხლა რატო? იმიტომ შეწყდა რომ ქართველი გლეხის არსებობას დაუკარგა აზრი მთელი ამ თითქმის 40 წლის მანძილზე არსებულმა პოლიტიკურმა წყობილებამ. რაც კომუნისტები დაიშალა და დამოუკიდებლობა მიიღეთ დღემდე. აი იმ პოლიტიკაში მყოფმა მთავრობებმა და ოპოზიციამ. აი ამათმა დაუკარგეს ქართველი გლეხის არსებობას აზრი. ქართველი გლეხი უკეთეს შემთხვევაში ქალაქში გარბის, ან უარეს შემთხვევაში ემიგრაციაში. და იქაც რა გონიათ ახლა ოფისებში კი არ ზიან. იქაც ხო მიწაზე მუშაობენ და იქაც ხო ფიზიკურად მუშაობენ, მაგრამ საქართველოში არა, საზღვარგარეთ. და იცლება ქართული სოფლები და საქართველო. ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც აი წარმოიდგინეთ გოგო, რომელიც კომპიუტერთან ზის კონდიციონერიან ოთახში. ის ბიზნესი ხო ყველა ვარიანტში სადღაც მიწაზეა მიმული, ან სადღაც რაღაცა სახით მუშავდება. და ემსახურება ეს ოფისი, ან ნებისმიერი ბიზნესი იწყება მიწით. აი პროგრამისტი რომ პროგრამას ქმნის, ისიც ამ ბიზნესს გამოადგება შემდეგ, ხო, რომელიც მიწასთან არის კავშირში. ხო, მიწით იწყება ყველაფერი დამთავრდება და მიწა რო აღარ მუშავდება საქართველოში და მე რომ ჩემი ორი ნაგლეჯი მიწა მткиვა აქ, ჩემს ობელში, ეს პატარა მიწები თუნდაც. ხო მთელი საქართველო ასეა, ხო მთელი საქართველო დაუმუშავებელი მიწებითაა გადატენილი. და ვიღაცა მე უცხოტომელები მოდიან და ისინი ყიდულობენ. და ამან გამოიწვია საქართველოს დასლა და იმ გენოფონდის 3 მილიონს რო ჩამოსით უკვე. ამის განადგურება. 10 წელიწადში და 15 წელიწადში შეიძლება არ მოხდეს ეგ, მაგრამ რამოდენიმე ასწლეულში ხო მართლა აღარ იქნება ქართველი საქართველოში. და ეს მთელი ამ პერიოდის მანძილზე, ვინც კი პოლიტიკაში ყოფილა, მთავრობაში თუ ოპოზიციაში მე კიდევ ვიმეორებ, რომელიმეს ქონია გლეხის სოფელში შენარჩუნების პროგრამა? რომ გლეხი აღარ წავიდეს სოფლიდან და ელემენტარული თლად ქალაქივი თუ არა, ელემენტარული კომფორტი მაინც შეუქმნა, თუნდაც სუბსიდირების ხარჯზე, თუნდაც წაგების ხარჯზე, რომ გლეხმა სოფელში ყოფნის აზრი დაინახოს. რომ სიმინდს რო დავთესავ სიტყვაზე. ახლა ჩვენ აქ სიმინდს ვთესავთ გურიაში და სხვა რაღაცებსაც თესავენ. ამას რო დავთესავ და აქედან რო წასვლა აღარ გამოდის, იმიტომ პატრონი ჭირდება. აი ამას ვინმე ამოიღო მთელი ამ თითქმის 40 წლის მანძილზე ხმა ამაზე? თვითონ რა თქმა უნდა, ვინც პოლიტიკაში არის, გინდ ოპოზიციაში, გინდ მთავრობაში, აი სასახლეებში ცხოვრობენ და კარგად ცხოვრობენ, მაგრამ აი მაგ სასახლეებში რო გაგეხსნებათ ისა ბაღები, სკოლები, საავადმყოფოები და თუნდაც მოხუცთა თავშესაფრები. აი მაგ პერიოდიდან დაიწყება საქართველოს აღმავლობა. აი გაკულაკება რო დაიწყება თქვენ და იმაზე მალე დაიწყება ვიდრე გონიათ. თქვენ ხართ ერის მოღალატეები. პოლიტიკაში ვინც დღემდე ხართ ნაყოფი, თუნდაც მთავრობაში გაკარებულიც ვარ იყო მთავრობა, პროსტო პოლიტიკაში რო გინდათ ყოფნა და უმრავლესობაში რომ ვერ მოხვედი. თქვენ ყველა ხართ ერის მოღალატეები. ახლა რო გაგინოთ, მე უნდა დავჯარიმდე და არა, გინება არა. თქვენ ხართ ერის მოღალატეები ყველა, ვინც დღემდე პოლიტიკაში ხართ ნაყოფი. თქვენ მიიყვანეთ ეს ქვეყანა ამ მდგომარეობამდე, როცა არ ითესება. ქართველი გლეხი აღარ თესავს. კიდევ ვიმეორებ, მე ჩემი ორი გოჯი მიწა რომ მткиვა, მთელი საქართველო ასეა. ხო, ყველა ვიცით ეგა. მალე დასრულდებით თქვენ. ცოტა დაგჭათ.